for information. Ფარდებსეული წე იყო ძალიან დიდი ცვლილება. ეს იყო თვითონ უმაღლეს სახელმწიფო ელიტაში გაჩენილი პოლიტიკური ძალის მიერ მოწყობილი ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა. საქართველოს არის ქვეყანა, სად შეიძლება 50 ადამიანს კითხო რაღაცა, რაღაცა საკითხზე. და 50-ვე შეიძლება გითხრას ტყვილი. აი ამ რევოლუციურმა ბრძოლამ ჩვენ გაგვაერთიან. 2003 წლის 2 ნოემბერს საქართველოსში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. მოვლენის მნიშვნელობას მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნების ზრდიდა, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით 2005 წლის გაზაფხულზე უნდა ჩატარებული იყო, თუმცა ამ არჩევნებში მონაწილეობას ედუარდ შევარდნაძე ვეღარ მიიღებდა. ამიტომ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული ძალის ლიდერი თავიდანვე იქმნიდა სერიოზულ პლაცდარმს პრეზიდენტობისთვის ბრძოლაში. ორი ნოემბრის ღამით გრიბოედოვის თეატრის დარბაზში ნაციონალურმა მოძრაობამ გამარჯვება აღნიშნა. ისინი ეყრდნობოდნენ ეგზიტ პოლების შედეგებს, რომელთა მიხედვითაც პირველ ადგილზე იყო ნაციონალური მოძრაობა ხმათა 21%-ით, მეორე და მესამე ადგილებზე ახალი საქართველოსთვის 13%-ით და საქართველოს ლეიბორისტული პარტია 13%-ით. ამ დროისთვის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოფიციალური მონაცემები გამოქვეყნებული ჯერ არ იყო. ცესკომ პირველადი მონაცემები მხოლოდ ღამის 3 საათზე გამოაქვეყნა, რომლითაც სახელისუფლებო ბლოკი და ნაციონალური მოძრაობა ლიდერობდნენ, მაგრამ საერთო სურათი მაინც ბუნდოვანი რჩებოდა. მალე ცნობილი გახდა სადამკვირვებლო ორგანიზაციების, მათ შორის ეუთოს მონაცემები დაფიქსირებულ დარღვევებთან დაკავშირებით. ბურჯანაძე ჟვანიას ბლოკმა არჩევნებში ნაციონალების გამარჯვება აღიარა. ამ უკანასკნელმა კი საუბარი შესაძლო სახალხო გამოსვლებზე დაიწყო. პირველი დემონსტრაცია უკვე 4 ნოემბერს ჩატარდა. ნაციონალების სატელევიზიო მოწოდებას მხოლოდ დემოკრატები გამოეხმაურნენ. დემოკრატების მხარდამჭერები შეიკრიბნენ ფილარმონიასთან და მოგვიანებით ნაციონალების მხარდაჭერებს შეუერთნენ. მიტინგზე კონსტანტინე კემულარიამ აჭარის საარჩევნო ოლქებში შედეგების გაუქმება მოითხოვა. მოგვიანებით ეს ოპოზიციის ერთ-ერთ ძირითად მოთხოვნად იქცა. ოპოზიციამ დემონსტრაციას გამაფრთხილებელი გასეირნება უწოდა. მათ ხელისუფლებას ულტიმატუმი წაუყენეს 5 ნოემბრის 12 საათამდე ოპოზიციის გამარჯვება ეღიარებინა. წინააღმდეგ შემთხვევაში მომდევნო დღეს კანცელარიასთან მიტინგის გაგრძელების პირობა დადეს. თუ არ ვწდები მაშინდელი პარლამენტით 5 თუ 6 პოლიტიკური ძალა ხდებოდა ემეში და მართველმა ძალამ მიიღო 22%. გესმით? თავისთავად ეს პროცესი უკვე იქნებოდა დემოკრატიული და ქვეყნისთვის საჭირო იქნებოდა, იმიტომ რომ შემდგომმა პროცესებმა ჩვენ დაგვარწმუნა, რომ ისე როგორც განვითარდა მოვლენები, საბოლოო ჯამში ეს არ იყო სახარბიელო ქვეყნისთვის. ეს იყო გადატრიალების ცდელობა. იმავე დღიდან ქალაქში სპეცდანიშნულების რაზმი და შინაგანი ჯარის ნაწილები გამოჩნდნენ, რომლებიც სახელმწიფო კანცელარიისა და ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობასთან იყვნენ კონცენტრირებული. ედუარდ შევარდნაძემ ოპოზიციას დიალოგისკენ მოუწოდა. შემდეგ დღეს განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა, რომ საჭიროების შემთხვევაში ძალას გამოიყენებდა. 5 ნოემბერს ნაციონალებმა და დემოკრატებმა, რომლებიც საკუთარ თავს წინააღმდეგობის ერთიან ფრონტს უწოდებდნენ, დემონსტრაცია გამართეს. ჩამოყალიბდა მთავარი მოთხოვნა: მარნეულის, ბოლნისის, ტყიბულის, ბათუმის, ქობულეთისა და საზღვარგარეთის საარჩევნო ოლქებში არჩევნების შედეგების გაუქმება. 8 ნოემბერს მასობრივი საპროტესტო აქცია გაიმართა თავისუფლების მოედანზე თბილისში, სადაც 20000-მდე მომიტინგე მოიყარა თავი. აქციაზე გაშდა პრეზიდენტისა და შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის მოთხოვნები.
მოგვიანებით მომიტინგეებმა სახელმწიფო კანცელარიისა და საქართველოს პარლამენტის შენობებიდან გადაინაცვლეს. ამ დროისთვის პოლიციას გადაკეტილი ჰქონდა თბილისში შესასვლელი გზები. 9 ნოემბერს დილით ედუარდ შევარდნაძე მოულოდნელად აქციაზე ხალხთან მოლაპარაკებების გამართვის მიზნით მივიდა, თუმცა უშედეგოდ. მივიდა შევარდნაძე დილითარე მაშმიშილეებთან და ელაპარაკა და აი გაგიჟებული სააკაშვილი გამოვარდა და ილანძღებოდა, იგინებოდა, დაცვაკავებდა, ეს ყველაფერი იყო. სააკაშვილს შეეშინდა, რომ შევარდნაძე ჩეული მისთვის ვაჟკაცობით და ოსტატობით დაუშლიდა ამ შეგროვებულ ხალხს. შევარდნაძის გადადგომის მოთხოვნით შიმშილობები დაიწყო ზუგდიდში, თელავში, რასაც შედეგად მოყვა შევარდნაძის მოკავშირის, თელავის გამგებლის, მედეა მეზრიშვილის გადადგომა. საპროტესტო აქციები გაიმართა რუსთავში, ახალციხეში, ფოთში. აბაშაში მასწავლებლების, ზუგდიდში კი ექიმების გაფიცვა გაიმართა. ედუარდ შევარდნაძემ კიდევ ერთხელ მოუწოდა ოპოზიციას დიალოგისკენ. ამის შემდეგ კი 17 ნოემბრიდან დაიწყო ხელისუფლების მომხრეთა აქციები საქართველოს პარლამენტის წინ. 20 ნოემბერს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არჩევნების საბოლოო ოფიციალური შედეგები გამოაქვეყნა. სახელისუფლებო ბლოკი ახალი საქართველოსთვის 21%. დემოკრატიული აღორძინების კავშირი 19%. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 19%. საქართველოს ლეიბორისტული პარტია 12%. ბურჯანაძე დემოკრატები 9%. ახალი მემარჯვენეები 7%. თავარი მომენტი იყო ის, რომ როდესაც არჩევნები ჩატარდა, ფაქტიურად სააკაშვილმა 36 ადგილი მოიპოვა, ეს იყო რეალობა. მაგრამ დაიწყო манипуლირება ციფრებით. პირველ манипуლირება დაიწყო აჭარის ხელისუფლებამ, როდესაც გაზარდა ხელოვნურად ამორჩეველთა რაოდენობა და ამით გაზარდა იმ ხმების რაოდენობა, რომელიც მათ მიიღეს და ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ მაშინ აღორძინება შეიძლება პროპორციულში უფრო მეტი ხმა ხონოდა ვიდრე მოქალაქეთა კავშირს და ნაციონალურ მოძრაობას. ამიტომ მოხდა ის, რომ სასტრაფოდ მოსკოვში დარეკეს და მოსკოვიდან ჩამოვიდა ასე უზღვავი რაოდენობის ხმები უკვე მოქალაქეთა კავშირის სასარგებლოდ. სააკაშვილი ამ დროს მოლაპარაკებებშია ჩართული და სააკაშვილი ითხოვდა, რომ მომეცით მე პირველ მეორე ადგილი, თქვათ თუ პირველი არ იქნება, ოღონდ ნუ შემოიყვანთ ბურჯანაძეს და ახალ მემარჯვენეებს პარლამენტში. ფაქტურად 6 საპარლამენტო ადგილს გადააყოლეს სიტუაცია. მე შევარდნაძეს უთხარო, დაუთმოთ ეს 6 ადგილი, შევა სააკაშვილი პარლამენტში და რამდენიმე თვეში მას ეს ფრაქცია დაეშლება, იმიტომ რომ სააკაშვილი არ იყო ის კაცი, თუ კონცენტრირებულ და ცენტრალურ ხელისუფლებას არ ფლობს, რაღაც პერიფერიული ხელისუფლება შეინარჩუნოს მისი პიროვნული თვისებების გამო. სხვათაშორის ამ სიტუაციაზე მხარს მიჭერდა ვაჟა ლორთქიფანიძე, ჩემ მხარეს იყო ზაზა შენგელია, ტელევიზიის ხელმძღვანელი, მან იცოდა რა ფუნქცია და რა როლი შეიძლება ქონოდა ტელევიზიას და ყველაზე დიდ საფრთხეს ამ დროს რუსთავი ორი წარმოადგენდა და მე კიდეც ვიტყვი, რომ რუსთავი ორმა ამ რევოლუციაში შეასრულა თუ გადატრიალებაში ლომის წილი. პრეზიდენტ შევარდნაძე ირგვლივ გარკვეული ადამიანების გარემოსვა იყო, რომელიც მას ასე ვთქვათ არასწვიდა ბოლომდე სწორ ინფორმაციას, უფრო რეაქციონერი პოლიტიკოსები, მე არ მინდა დღეს მათი გვარები ჩამოსახელება ასე ვთქვათ, რომლებიც აი ამბობდნენ, რომ მოდი აი ჩვენ ამდენი თვალფინანსებთ, ეს არის სახელმწიფო ტელევიზია და რატო გამოყავს მას ოპოზიციონერები ვთქვათ. ანუ აქ ლაპარაკი იყო ისეთ პროპორციაზე, როგორც არის 3-ერზე. 3 ადამიანი გამოდიოდა ხელისუფლების წარმომადგენელი პოლიტიკოსები და ვთქვათ ერთადერთი შეიძლება გამოსულიყო ოპოზიციონერი. აი ეს პრინციპები იყო მთავარი, რამაც წარმოშვა ის ბზარი თავიდან, რომელიც მერე გადაიზარდა ვთქვათ ჩემს გადადგომაში. მართალი გითხრათ, მანამდეც მე დაახლოებით ერთი თვის ადრე და ეს გარკვეული ადამიანების წრემიცის, რომ მქონდა დაწერილი განცხადება წასვლაზე თანამდებობიდან და იმ დღესაც აბსოლუტურად სპონტანურად გადავწყვიტე, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე ვფიქრობდი, რომ აი ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო შეიძლება იმისთვის, რომ რევოლუცია მოხდა, ყოველ შემთხვევაში ამაზე არაერთხელ დაიწერა და ამაზეც მიფიქრია, რომ შეიძლება არ გადამგარვიყავი თანამდებობიდან, რომ მცნობდა, რომ რევოლუცია მოხდებოდა, მოყვებოდა. არჩევნების შედეგებით უკმაყოფილო იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ხოლო ამერიკის მთავრობამ გამოაქვეყნა ოფიციალური განცხადება. მაშინ ნათქვამია, რომ შეერთებული შტატები იმედგაცრუებულია საქართველოში ჩატარებული 2 ნოემბრის არჩევნებით, რომელმაც ვერ გაამართლა საქართველოს მთავრობის მიერ აღებული ვალდებულებები შეერთებული შტატებისა და ეუთოს წინაშე. ხმების დათვლის დაგვიანებამ და შედეგების მანიპულირებამ გამოაშკარავა ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და საქართველოს მთავრობის მხრიდან ხალხის ნების უგულებელყოფა.
მიუხედავად ამისა, ედუარდ შევარდნაძემ 22 ნოემბერს დანიშნა პარლამენტის პირველი სხდომა. 21 ნოემბერს საპროტესტო აქციების ორგანიზატორმა ოპოზიციურმა პარტიებმა მხარდამჭერები რეგიონებიდან თბილისისკენ დაძრეს. ავტოკოლონას წინ მოუძღოდა წალენჯიხის ავტობუსი, რომელშიც მიხეილ სააკაშვილი იმყოფებოდა. მოგვიანებით ეროსი კიწმარიშვილმა რუსთავიერის მაშინდელმა ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ მომიტინგეებმა ხელოვნურად შექმნეს ავტომაგისტრალზე საცობი გრძელი ავტოკოლონის ვიზუალური ეფექტის მისაღწევად. ოპოზიციის მომხრეები 21 ნოემბერს შევიდნენ თბილისში და თავისუფლების მოედანზე გაჩერდნენ, რადგანაც საქართველოს პარლამენტის წინ კვლავ ხელისუფლების მომხრეთა აქცია იმართებოდა. ოპოზიციამ ხავერდოვანი რევოლუციის დაწყება გამოაცხადა. პარლამენტში შესვლის დღეს 23 რიცხვში 23-მდე 22-ში ჩატარდა უშიშროების გაფართოებული სხდომა. იქ ესწრებოდნენ ძალიან ბევრი ადამიანები, რომელსაც პასუხი მოეთხოვა. და გითხრათ, რომ ძალიან არასერიოზული შეკრება იყო, იმწუთში ვიგრძენი, რომ არც ერთი სტრუქტურა არაფრის გამკეთებელი არ იყო. და ზოგი გარიგებული იყო, ზოგი რაღაც შეშინებული იყო. ხალხი ეროდებოდა ოპოზიციის ლიდერების მიმართვას. იცით, რომ ისინი ამბობდნენ, რომ არ დაუშვებენ პარლამენტში სხდომის ჩატარებას. მე მქონდა ინფორმაცია, რომ პროვოკაცია იგემებოდა მეორე დღეს. შემდგომ რომ დამთავრდა ეს სხდომა, მე დავრჩი ედუარდ შევარდნაძესთან და მე უთხარი, პირდაპირ უთხარი, რომ სიტუაცია გაყიდულია. გადაწყვეტილება მიიღეს, რომ წასულიყო მზეთ, თუმცა ჩემთვის გაუგებარი იყო, იქ როგორ უნდა წასულიყო ამდენი ათასიანი შემადგენლობა ხალხის, როცა ის ჩახერგილი იყო. წინა დღეებში იქ ჩიტიც ვერ შეფრინდებოდა, რომ ეთქვენ, ისე იყო დიდი ავტობუსები და ტრანსპორტით სატვირთო ანკანებით ჩახერგილი მთელი ეს ორივე ქუჩა, ინგოროყვას და სულხან-საბას ქუჩა. ჩემ დასაუცილებლად რომ მივახლოდით, ეს ქუჩები იყო აბსოლუტურად დაწმენდილი. დარჩა მარტო სულხან-საბას ქუჩაზე დაახლოებით 10-15 სანტიმეტრის სიმაღლის ნახერხი იყო დაღლილი მთელ ქუჩაზე, გაჟღენთილი იყო დიზელის საწვავით. და ხალხი ერთმანეთს ეუბნებოდა, არ დააგდოთ 100 სანტიან სიგარეტი, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდ რამეს გამოიწვევდა. გასაგებია, რომ ის ვიცაც გააკეთა და მოიფიქრა, რის შანაფიქრიც ჰქონდა. თუ კი გონიათ თქვენ ის შინაგანი ჯარები, რომელიც კობან არჩემაშვილმა ჩააყენა, მაშინ დაგიცავთ დიდი ეჭვიკება, დიდი ეჭვიმებარება მეთქი. და თვითონ ნარჩემაშვილიც ამბობდა, რომ ამ ხალხს დამეხმარეთ ცოტა, რომ რაღაცა შინაგანი განცდა მივცეთ, რომ არ იყოს შემოჭრა პარლამენტში. კობა მანიშნა, რომ რა ექნა უძლური იყო ამ სიტუაციაში და მეც ვანიშნე, რომ აზრი არ ქონდა ამ წინამდებობის გაწევას და მოკლედ გაგვატარა, გავიარეთ. ო, უარი თქვა შევარდნაძემაც, რომ არა, მე ეხლა ვერ წავალ, ვერ გაბედავენ, ვერ გააკეთებენ. ნებაიმოძეთ, მოგილოცოთ ხალხის დიდინდობა და სესია გახსნათ გამოაცხადო. იყო ინფორმაცია, რომ რამდენიმე კაცს მაშინდელი სააკაშვილის დაჯგუფებიდან გააჩნდა საცსასროლი იარაღი და თუ პირველი შეტაკების დროს და პირველი კორდონი იყო განთავსებული მაჩაბლის ქუჩაზე, პირველი შეტაკების დროს ვერ მოხდებოდა კორდონის გარღვევა შინაგანი ჯარის, მაშინ უკან მობრუნებულ ხალხს ზურგი უკნიდან ესროდნენ, ტყვია მოხდებოდა რამდენიმე კაცს წინიდან და ნუ ამის გარკვევას მე ვინისტროლა არავინ დაიწყებდა და ვთქვათ ამაზე უნდათ სიტუაციის აგორება. ნუ საბოლოო ჯამში, რადგან სისხლი არ დაირღვარა, შეიძლება ითქვას, რომ სასიკეთოდ პირველი კორდონი ადვილად გაარღვია მაშინდელი ხალხის მასამ. პირველი კორდონი გაარღვიეს მაჩაბელთან, მეორე კორდონი გაარღვიეს კანცელარიის შენობასთან და მაშინ კარგად მახსოვს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა მიიმწყდიეს კანცელარიის შესასვლელ რკინის ღობესთან. მე ვარ მშვიდობიანი დემონსტრანტი, მაგრამ ის ხელები გაწია, ხელები გაწია. დადემონსტრატე ხო? ამას მე ყველაფერს ტელევიზორში უყურებ და ავდექი კაბინეტიდან და გავიქეცი, გავედი იქ. გავედი ზურაბ ჟვანია დამხვდა
რამდენიმე კაცთან ერთად და ზურაბს უთხარი, რომ ძალიან რთული სიტუაცია იყო, იმიტომ რომ სამთავრობო დაცვას უკვე იარაღი, ასე ვთქვათ, მზადყოფნაზე ჰქონდა და შეიძლება გასროლა მომختارიყო და მთხოვე, რომ ხალხის მასა დაეწია 1 მეტრით უკან. მე სასტრაფოდ გამოვეშურე, ვიცოდი რომ შევარდნაძე იყო პარლამენტის შენობაში. შევედი დასალაპარაკებლად, რომ მე თქვა, რომ ძალიან ცუდი სიტუაცია და სხდომის დაწყება ასეთ სიტუაციაში შეუძლებელი, იმიტომ რომ ხალხი მალე შემოიჭრება პარლამენტში მეთქი. შევარდნაძეს ამაზე ჩაეღიმა და მითხრა, რომ ნუ პანიკიორო, ხო არაფერი არ იქნება, ეხლა სხდომას გავხსნ და ყველაფერი იქნება არალეგიტიმური. ოცდაორ ნოემბერს ახალი პარლამენტის პირველი სხდომა ედუარდ შევარდნაძემ მისასალმებელი სიტყვით გახსნა. ნორმალურად მიდის ყველაფერი, დარბაზში შიჩუმია, სიწყნარია და სრული მორალური საფუძველი მაქვს. სრული მორალური საფუძველი მაქვს. მე როგორც არ უნდა შემიშალო ხელი ჩემ სათფელს, მაინც ვეთყვი დღევანდელ პარლამენტს. მადლობას მოახსენებ საქართველოს კათოლიკოს, მე ლაპარაკობ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქზე, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქზე. იმეც ვიტოვებ. სიტყვის დამთავრების შემდეგ დაითვლებოდა ფორუმი, რომელიც ფაქტობრივად უკვე საკმარისი იყო ახალი პარლამენტის ლეგიტიმაციისთვის. სწორედ ამიტომ ჩქარობდა ოპოზიცია. ქართველობისა და ქართველობისა და ოსების დიალოგის გაგრძელებას და განვითარებას. შევარდნაძემ დარბაზი დაცვის თანხლებით დატოვა. დარბაზი დატოვეს სხდომაზე გამოცხადებულმა დეპუტატებმა. ასევე პარლამენტის იმ მიმდებარე ტერიტორიიდან წავიდნენ ხელისუფლების მომხრე მომიტინგეები. საქართველოს პარლამენტის შენობა ოპოზიციის მომხრეებმა დაიკავეს. მოგვიანებით მათ დაიკავეს ასევე სახელმწიფო კანცელარიის შენობა. პოლიციას ხელი არ შეუშლია მომიტინგეებისთვის დაეკავებინათ პარლამენტისა და კანცელარიის შენობები. ჩაიდალი, მაგრამ ცივი იყო. და მონა ცოტა გააბრაზდა ცივი ჩაი, რა თქმა უნდა. რამდენიმე წამში გაივსო მთლიანად შენობა ამ ხალხის მასით, სანამ მე მივაღწია უკვე დარბაზიდან შევარდნაძე გაყვანილი ყავდათ და ამტრობდნენ დარბაზის მეორე კარებს. და როგორც მე აღმოჩნდა, სამთავრობო ძალოვანი სტრუქტურებიდან თითქმის ყველა იყო ორმაგს სამაგს თამაში ჩართული შევარდნაძესთან ერთად და ესენი წესიერი ხალხი იყო და ამათ ეტყობა რო არ დათანხმდებოდნენ და არ ექნებოდა მოვალეობის და სხვა შესრულებაზე უარის თქმა, კეთილსინისად ასრულებდნენ ბოლომდე. და ეს ასეც მოხდა ცოტა შორის რევოლუციის კომიტეტმა მოგვიანებით, როცა შევარდნაძის მეუღლე გარდაიცვალა, პანაშვილზე დააპატიმრეს გოგონარჩემაშვილი. ეს იყო ძალიან შეურაცხყოფელი ფაქტი იყო. შეიძლება კაც დააკავა, მაგრამ ამ სიტუაციაში ცოტა ის წარმოუდგენელია, თუმცა მაგადგან გასაკვირი არ იყო, იმიტომ რომ მე თვითონაც მოგვიანებით 2009 წელს დედაჩემის პანაშვილზე ამოვიდა და დავიპატიმრებინა. ეს ჩვეულებრივი რამე იყო, არც გამკვირვებია მოგვიანებით. თულია, როცა შენ ხარ თან ახალგაზრდა ასაკში, აპატიეთ, მაგრამ იარლი იყი რეტროგრადი თითქოს რაღაცნაირად. ამ დროს ვითარება სულ სხვაგვარია. ამ ადამიანებს აბსოლუტურად ზუსტად იცი, რომ შენზე მინიმუმ, შენზე მეტად ნამდვილად არ უყვართ ქვეყანა და შენზე გულწრფელად ნამდვილად არ უმსახურიათ ქვეყნის სამსახურში, მაგრამ ეს შენიცი და კიდე ძალიან ვიწრო ჯგუფმა, მაგრამ საზოგადოების უმრავლესობა ასეა განწყობილი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს არ იყო იოლი პირდაპირ გეტყვით, მაგრამ მე აბსოლუტურად ზუსტად ვიცოდი, აბსოლუტურად ზუსტად, რომ მოვიდოდა დრო, როცა ყველაფერი დადგებოდა თავის ადგილას. მე ვფიქრობ, შევარდნაძე არ უნდა გაეყვანა დარბაზიდან, იმიტომ რომ გაქცეული მხედარ თავრის სინდრომმა იმუშავა და დანარჩენი პროცესები ასე განვითარდა. ვერაფერს ვერ იზამდნენ, იქ ალბათ მოხდებოდა ამ ძალების ერთმანეთისგან რაღაცნაირად გამიჯვნა და მე ვფიქრობ, პარლამენტი იქცეოდა რაღაც მოლაპარაკების მაგიდად და მოლაპარაკების სივრცედ და არა თქვა
სხვა გაქცეული შევარდანძე ხწანესის რეზიდენციაში, რომელსაც უკვე ულტიმატუმებს უყენებდნენ. ვიცი რომ სააგაშვილს ჰქონდა მსჯელობა დაახლოებით 10 კაცის. ასე ვთქვათ. 10 კაცის რაოდენობით სხვერპლის დასაშვებადობა კი ანგარიშიც ჰქონდათ ეს დაამთავრებს ვერ დღეში მოვლენებს. სხვაშორის ეს ვიცი მე ამერიკის საელჩომ ჟვანე ახლა უამრავი ნაკლი თავისი ჰქონდა, მაგრამ ამაზე იყო თვალე წამსვლელი, არ ვიცი და ნინო ნამდვილად არ იქნებოდა ამაზე წამსვლელი. მოიწვა იმისა, რომ პროვოკატორები იყვნენ შემოგზავნილი, ეს შეუძლებელია. ამიტომ არის ძალიან საშიში რევოლუციური მოვლენები. თუ სააკაშვილს თავისი მიზნის მისაღწევად დაჭირდებოდა 10 ან 100 გვამი, ის ამაზე უკან არ დაიხევდა. მაგრამ თვითმიზანი ყოველ შემთხვევაში 2003 წელს ეს ნამდვილად არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში მე ამის თაობაზე ნამდვილად საქმის კურსში არავარ და უпроსწორად ვიტყვი, რომ ალბათ ეს არ იყო, იმიტომ რომ როდესაც მე მას კარებში გადავუდექი, როცა აპირებდა ხალხი დაძრას კანცელარიისკენ და როდესაც მე მას ვუთხარი რომ ეს გამოიწევდა აუცილებლად ძალიან დიდ მსხვერპლს და ეს მსხვერპლი აბსოლუტურად ასე ვთქვათ შეცვლიდა ვითარებას, ბოლო მომენტში მან გადაიფიქრა და ის ამ ასე ვთქვათ ნაბიჯზე არ წავიდა. პარლამენტის დარბაზიდან გაყვანის შემდეგ შევარდნაძემ, რომელიც უკვე კრწანისის რეზიდენციაში იმყოფებოდა, საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მიხეილ სააკაშვილმა მომიტინგეებს მოუწოდა დაეკავებინათ შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო ტელევიზიის შენობები. ამავდროულად სააკაშვილმა კვლავ მოითხოვა შევარდნაძის გადადგომა. წინააღმდეგ შემთხვევაში კრწანისის რეზიდენციასთან აქციების გაგრძელება დაიმუქრა. მივედი მეც კრწანისის რეზიდენციაში და შევარდნაძემ განაცხადა, რომ უნდა გამოაცხადოს საგანგებო მდგომარეობა. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. მაგრამ შევარდნაძემ იმ ღამითვე ეს საგანგებო მდგომარეობა გააუქმა. ჩემი აზრით ეს იყო აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ იმ ვითარებაში საზოგადოებისთან წინააღმდეგობის და რაც შეიძლებოდა უკვე ხელისუფლებას გადაზრდოდა ძალის არაკანონიერ გამოყენებაში და ამის დიდი შანსი იყო, ასე ვთქვათ, მას გამოაცლიდა სულ ლეგიტიმაციას. ჩემი მხრიდან მაგალითად გაჟღერდა ის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტების ბანაკში ძალიან კარგად სწავლობდნენ შევარდნაძის ფსიქოლოგიურ პორტრეტს და მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ კრიტიკულ ვითარებაში, კრიტიკული გადაწყვეტილების დროს შევარდნაძე არ წავიდოდა ხალხის წინააღმდეგ. თუ ჩვენ მოგვიწევდა ძალის გამოყენება, ამას მოყვებოდა მსხვერპლი და შედეგად ეს იქნებოდა სრული დელეგიტიმაცია ხელისუფლებისა, რა აზრი ჰქონდა, ასე ვთქვათ, შევარდნაძეს, მეც და უშუალოდ ყველას აინტერესებდა ხელისუფლება, რომელიც სასაც ახლავს ლეგიტიმაცია. ამის გარეშე ნებისმიერ ხელისუფლება მაქსიმუმ თვე, თვენახევარი, ორი თვე, თუნდაც 6 თვე შეინარჩუნოს ხელისუფლება. მიმდინარე პროცესში რუსული და ამერიკული ინტერესები უკვე გამოკვეთილი იყო. არსებობდა ამერიკული სცენარი, მაგრამ ჯერ არ იყო გამოკვეთილი რუსეთის პოზიცია. მოვლენების განვითარება აჩვენებდა, რომ კრემლი აქტიურ ჩართვას და სიტუაციის თავისასარგებლოდ გადალაგებას ცდილობდა. თითქოს მოსკოვი თბილისის ხელისუფლებას უთმობდა ოპოზიციას რაღაცის სანაცვლოდ. ეს რაღაცა შესაძლოა ყოფილიყო ცხინვალი და სოხუმი. ეს კომბინაცია შევარდნაძისთვის ცნობილი ჯერ კიდევ 2003 წლის დასაწყისში უნდა ყოფილიყო. 2003 წლის ვარდების რევოლუციის წლის გაზაფხულზე, როცა შეხვდა თავისი თაობის ადამიანებს, ძალიან ცნობილ პიროვნებებს საქართველოში, იქაც თქვა, რომ დროა მე წავიდე. სპაშოს ქალბატონი ნანული ძიმეთ იყავად და ეს იყო გადამწყვეტი ფაქტორი ჩემი აზრით. და მაშინ საუბარში მისი თაობის მისმა მეგობრებმა ამ ცნობილმა ადამიანებმა უთხრეს, კი, მაგრამ შე რომ გადადგე მოვლენის ახალგაზრდები, ცნობილი ახალგაზრდები, რომლებიც ბოლო-ბოლო აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს დაკარგავენ საქართველოსთვის, ისეთ რაღაცას ჩაიდენენ, რომ დაიკარგება. ამან ძალიან იმოქმედა შევარდნაძესა და სამწუხაროდ საბოლოო ჯამში ეს ვარაუდი გამართდა. არსებობდა ამერიკელების შეთავაზება, რომელიც ელჩს უნდა გაეცნო
პრეზიდენტის თვის და პრეზიდენტმა ელჩი არ მიიღო. დაახლოებით ისევე თვე სურათი იყო, როგორც 2012 წელს მიიღე ჩვენ. პარლამენტი უნდა დაეთმოთ ოპოზიციისთვის და კოაბიტაციის რეჟიმში შევარდნაძეს უნდა დაესრულებინა, ერთი წელი ჰქონდა მას დარჩენილი, ასე რომ გადადგომის მოთხოვნა საერთოდ უადგილო იყო იმ პერიოდში, მაგრამ ერთი მიშას ეჩქარებოდა ძალიან. ის, რაც ამერიკული სცენარი იყო, ასე იკვეთება. ეს არ გათამაშებულა. სამაგეროდ, როგორც საჩანს მიიღეს ის სცენარი, რომელიც თქვათ ივანოვმა ჩამოიტანა, პირადი ხელშეუხებლობა თქვათ შევარდნაძის ოჯახისთვის და ასლან აბაშიძისთვის და პლუს კიდე რაღაც ვალდებულებები, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ თავის თავზე აიღო, რჩება შთაბეჭდილება, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის სანაცვლოდ მოვიდა. ეგრეთ წოდებული რევოლუციის ღამეს ჩემთან კაბინეტში იმყოფებოდა ბატონი გიგი წერეთელი, რომელიც გარკვეული მისიით იყო გამოგზავნილი ჩემთან რევკომის სახელით და მისაბუთებდა, რომ მე უნდა გამეცხადებინა, როგორც ჩხეიძემ გააკეთა რამდენიმე საათით ადრე, რომ პრეზიდენტი არაქმედით უნარიანია. საუბარი იყო იმაზე, რომ რაღაც ვითარებაში, ну, როგორი იქნებოდა ეს პოზიცია და ვთქვათ, რას ფიქრობდა ის, როგორც თავდაცვის მინისტრი. აი ამ საუბარში რო ვიყავით, გენშტაბის უფროსის მოალოვის შემსრულებელმა სასრაფო შეხვედრა მომთხოვა. მივიღეს ფათაშვილის მიიღე გიგისთან დასწრებით. მან მომახსენა, რომ ბატონი ივანოვი უნდა ჩამოვიდეს თბილისში და ასეთი, ასე ვთქვათ, კაცლა უნდა შედგეს. რატომღაც მე არ მახსოვს, რა იმ ეს ესეთ უარყოფით კონტექსში იყო ჩვენი საუბარი. მაინტერესებდა მისი მოსაზრება, როგორც თავდაცვის მინისტრის და ასევე ფორცდები მას ვკითხე კიდეც, რომ შეიძლება თუ არა განცხადებაც გაკეთებულიყო, რომ თავდაცვის სამინისტროა თუ ჯარი არ დაიკავებდა რაღაცა ხალხის საწინააღმდეგო პოზიციას ისეთ შემთხვევაში, თუ ადამიანებს ექნებოდა თქვათ ესე აქტიური გამოხატვის სურვილი, არ ვიცი რა, მოვლენები შეიძლება სხვადასხვანაირად განვითარებულიყო. აქ არ იყო საუბარი, რომ გადმოდი ჩვენ მხარეს, ან ვინმე უღალატე, ან რაღაც ამაზე ყოფილი, შეიძლება ვინმე სხვანაირად გაიგოს, მაგრამ ეს იყო რა, ნამდვილად ამის მეტი არაფერი არ ყოფილა. ამაზე კი იმ გამოთქვა აღშფოთება და ძალიან სწრაფად გავალე კაბინეტიდან. 23 ნოემბერს გამთენიისას მოსკოვი თამაში ღიად ჩაერთო. თბილისში სპეციალური რეისით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იგორ ივანოვი ჩამოვიდა. დილის 4 საათზე ივანოვი რუსთაველის გამზირზე შეკრებილ ხალხთან მივიდა, ხოლო შემდეგ შეხვედრა ოპოზიციის ლიდერებთან გამართა. ეს არ იყო მარტო ჩემს სააკაშვილსა და ივანოს შორის შეხვედრა, ამ შეხვედრას ესწრებოდა ზურაბ ჟვანია, ამ შეხვედრას ესწრებოდა, ასე ვთქვათ, რუსეთის ელჩი საქართველოში და ჩვენი მაშინდელი ელჩიც თუ არ მეშლება. ყოველ შემთხვევაში ეს არ იყო საიდუმლო და ესეთი შეხვედრა. ერთადერთი საინტერესო რაც იყო, ეს იყო სრულიად მოულოდნელი ივანოვის გამოჩენა რუსთაველზე. მან შემოგვთავაზა, რომ ის მზად იყო, რომ შუამავლის როლი ეთამაშა ჩვენსა და შევარდნაძეს შორის და ნუ კონკრეტული წინადადებები იკითხა ჩვენთან, რა შეიძლება და ყოფილიყო შეთანხმების საგანი. ჩვენ ისევ და ისევ ხაზი გაუსვით იმას, რომ ჩვენი მოთხოვნა არის ხელახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. Ну ცოტა ხანში ნინო ბურჯანაძე იყო ამ შემთხვევაში უკვე პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი და ნინოსთან თათბირზე მოგზანდნენ სულხა პაპაშვილი, უშიშროების მინისტრი ხაბურძანია და კიდე სხვადასხვა პიროვნებები. ეს ჩემთვის იყო ძალიან მოულოდნელი რამე. ძალიან მოულოდნელი იყო, რატო იცი? ვერაფერ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს ხალხი შეიძლებოდა ესე იგი მოსულიყვნენ და შევარდნაძის
გარემოცვა, ახლოს გარემოცვა, ვიზეც შეორნაძე აკეთებდა, ასე ვთქვათ, თელ ასე ვთქვათ, ხო, იმეც ამყარებდა, რომ ამ ხალხზე იყო, ეს ხალხი მოსულიყვნენ, ფერაქტორი წარმოედინა და მაშინვე უცბად ყველაფერმა გამიელვა. რატომ მოხდა იქ გაყვანა ტრანსპორტის? რატომ მოხდა ამ ყველაფერის ის, რომ არავინ წინამდგომას არ გვიწევდა გადაერთი ნარჩემაშვილის? რატომ მოხდა ის, რომ პარლამენტში თავისუფლად შევიდა ხალხი, გამოვიდა, არავინ არ იყო საერთოდ პერიმეტრი, არავინ დაცულ არ იყო? Ну, ეს ყველაფერი იყო, როგორც მე ვცხოვრობ განხო, ეს ყველაფერი იყო დადგმული. Да, машин вигзენი, რომ ძალიან დიდი იდიოტის როლში გამოვიდი მე და არა მარტო მე, ის 10000-ობით ადამიანი, ვინც მართლაც ალალად მოდიოდა თავისი ხმების დასაცავად. შეხვედრის შემდეგ შევარდნაძემ გადადგომის შესახებ განცხადება მაინც გააკეთა, რასაც ავტომატურად მოყვა რიგი მინისტრების გადადგომა. სახში ვინ იქნება ბატონო? ვინ შეასრულებს მომალეობას? ეს ჟურნალისტმა განიხილეთ და გადაწყვეტეთ. ხალხი გამარჯვებაზე იმობდა. ქვეყნის ბედი ახლა რევოლუციური სამეულის ხელში იყო. 24 ნოემბერს მიხელ სააკაშვილმა სამოქალაქო და უმორჩილებლობის კამპანიის შეწყვეტის შესახებ გამოაცხადა, ხოლო პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნინო ბურჯანაძემ 24 ნოემბერს შემოღებული საგანგებო მდგომარეობა გააუქმა. იწყებოდა ახალი ეპოქა, რომელმაც ქვეყნის განვითარება დრამატულად შეცვალა და მთლიანად რეგიონში ფუნდამენტური გეოპოლიტიკური ცვლილებები გამოიწვია. მაშინ ვერავინ წარმოიდგენდა, თუ წლების შემდეგ ამ ეპოქას ხალხი სისხლიანი მართლობის ეპოქას დაარქმევდა. თუმცა არსებობს ადამიანი, რომელიც როგორც თვითონ ამბობს, შეეძლო შეეცვალა ისტორია და დღემდე ნანობს, რომ ეს შესაძლებლობა არ გამოიყენა. მე უნდა წავსულიყავი სამხედრო გადატრიალებას. ეს არის დღევანდელი გადასახედიდან. ექვს თვეში დაწყნარდებოდა ქვეყანა, ჩატარდებოდა ხელახალი არჩევნები, მერე მე წავიდოდი ციხეში, როგორც პინოჩეტი და ქვეყანა იქნებოდა აცილდებოდა მსხალწლიან უბედურებას. შემდეგ გადაცემაში თქვენ ნახავთ. ჩეჩნეთის ომი და იტალიელი ჟურნალისტის მიერ მოპოვებული სკანდალური მასალები. რა კავშირები ჰქონდა ანტონიო რუსოს პანკისის ხეობასთან და რა დოკუმენტები ჩაოვარდა ხელში უცხოელ ჟურნალისტს? მანქანა, დიდი მანქანა გადაატარეს ორჯერ გუნკერძე და ესე მოკლეს. რა შეეწირა რეალურად იტალიელი ჟურნალისტი? ჩეჩნეთის ომს თუ პირად ურთიერთობებს? შეიძლება სხვა ტიპის ურთიერთობაც იყო, ადგილობრივები ამბობდნენ მაშინ. მატერიალურის გარდა სხვადასხვა. თუ ფიქრობდი კიდეც, რომ დედამის შეხვედროდი, მაგრამ ვერ შევძელი. იმდანაც რთული იყო, როცა დედამისი ჩამოვიდა. ანტონიო რუსოს საქმე, რომელიც 16 წლის შემდეგაც გახსნილი არ არის. ეს გადაცემა გრიფით საიდუმლო იყო. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში მომდენო ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს. მანამდე კი ეკრანზე მითითებულ მისამართებზე შეგიძლიათ მოგწეროთ და გამოგვიგზავნოთ თემები, რომლებიც შესაძლოა ჩვენი გადაცემისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი იყოს. ასე რომ ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.